გურჯაანის მწყემსის მამალმა კვერცხი დადო თელავის საზღვარზე. ვისი უნდა იყოს კვერცხიდან გამოჩეკილი ბარტყი? ბოდიში, გაიმეორეთ? გურჯაანის მწყემსის მამალმა კვერცხი დადო თელავის საზღვარზე. ვისი უნდა იყოს კვერცხიდან გამოჩეკილი ბარტყი? გურჯაანის? გურჯაანის როგორ იყო? ვაიმე, გურჯაანის მწყემსის მამალმა. აი მწყემსებს მამალი ყავთ და რო მწყემსის უნდა იყოს მაშინ. <laughs> და მწყემსი. გურჯაანის და თელავის საზღვარი არის? არსებობს? არის ეგეთი რაღაც? არა. ჩავიჭერი? არ ვიცი, არის თუ არ არის? არა, გავიტყვი რომ არა. დამაბნიეთ, დამაბნიეთ. კაი, ცოტა ადვილზე მაშინ მამალი კვერცხს დებს? აა არა, არ დებს. და ქათამი თუ დებს კვერცხს, ბარტყია? არა. აბა სანამ არ გამოჩეკება არ არის ბარტყი, ხო? აბა რა არის ბარტყი თუ არ არის? ქათამი თუ დებს კვერცხს. კვერცხია? კი, კვერცხი. კვერცხი. აბა ჩავიჭერი მაგაში, წინა ორში ჩავიჭერი. წიწილა. სანამ არ ბარტყი არა, წიწილა. კაი, ჩავიჭერი. ჩემი ეგო დაბლა დაეცა. ჩემი ეგო ძალიან დაბლა დაეცა. არა, რატო? ეხ.